მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თაკო ფეგრიშვილი ვარ. ეს კი გადაცემა „კვირის აქცენტია“. დღევანდელ გადაცემაში ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირების შესახებ ვისაუბრებთ. 2018 წლის 1 ივლისიდან 4 ეტაპად განხორციელდა ინსპექტირების პროცესი. პირველ ეტაპზე სამგზავრო და სატვირთო ავტომობილების შემოწმება გახდა სავალდებულო, მეორე ეტაპზე სახელმწიფო უწყებებისა და იურიდიული პირების კუთვნილი ავტომანქანები, მესამე ეტაპზე მსუბუქი ავტომობილები 3 და 0 ძრავით და ასევე მეტი ძრავის მქონე, ხოლო მეოთხე ეტაპზე ყველა დანარჩენი ავტოტრანსპორტო საშუალება. ინსპექტირების პროცესებზე, საჭიროებებზე და გამოწვევებზე ვისაუბრებ დღეს. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იქნებიან ახალციხის ტექნიკური ინსპექტირების ცენტრის შპს მესხეთის მენეჯერი ბატონი საშა აზედგინძე და ძღოლი ქალბატონი ნაზი ობულაშვილი. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. ტექნიკური ინსპექტირების პროცესის შედეგები ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, ინფორმაციის თავისუფლების ორგანიზაციამ გამოაქვეყნა, IDFI ასე ქვია ორგანიზაციას, შედეგები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც 232.460 ავტომანქანა ქვეყნის მასშტაბით, რომელიც მივიდა აი ამ ინსპექტირების გასავლელად, თუმცა მათმა 50%-მა ვერ გაიარა ინსპექტირება, დახარვეს და. მაინტერესებს ახალციხეში რა მდგომარეობა ამ ხრივ, ბატონო საშა, თქვენ მუშაობდით, თავდაპირველად დაიწყეთ მუშაობა რეგიონის მასშტაბით, ცენტრი ემსახურებოდა მთელს რეგიონს. როგორია ჩვენთა სტატისტიკური მონაცემი ამ დროისთვის? რამდენი პროცენტი გვაქვს დახარვეზებული, საერთოდ რამდენი მანქანა შემოვიდა თქვენთან? ჩვენ თუ ავიღებთ ახლა 2018 წლის მონაცემებს, ამ პერიოდში ძალიან ჯერ რეფორმა არ იყო დაწყებული და ძალიან ცოტა. პირველადი გავლა მოახდინა 1776 ავტო საშუალებამ. უარგისი, ანუ დახარვეზდა 323. და განმეორებითი ინსპექტირება, ტექნიკური ინსპექტირება გაიარა 263 მანქანამ. აქ უკვე კლება გვაქვს, ეთქობა რაღაც პერიოდისათვის ის მანქანები ვერ მომზადდნენ იმისათვის, რომ მეორედ გაევლოთ ტექნიკური ინსპექტირება. 2019 წლის 1 იანვრიდან დღემდე მაჩვენებელი გაიზარდა. 5 თვის მონაცემები, ხო? დიახ, 5 თვის მონაცემები გაიზარდა. და ძირითადად გაიზარდა ახალქალაქის მოწმების ხარჯზე, რადგან ამ პერიოდში, იანვარ, თებერვალ, მარტში ახალქალაქში არ არსებობდა ტექნიკური ინსპექტირების ცენტრი. დღესდღეობით ჩვენს ცენტრს გატარებული ყავს პირველადი ტექნიკური ინსპექტირებაზე 3959 ავტოსატრანსპორტო საშუალება. დახარვეზდა 1482. ეს დაახლოებით 25%-ია. 40%. დიახ, 40%-ია. მთლიანი რაოდენობის? მთლიანი რაოდენობა არის 5000, ესე იგი მთლიანად დახარვეზება და მე ვარ გავლილი 5410 მანქანა ტაიმწუთისათვის. აჰა. ხო. ეხლა ძირითადად დახარვეზება რაზე ხდება? რა პრობლემები აქვთ ავტომანქანებს? თუ არსებობს ასეთი გამოკვეთილი პრობლემები, რომლებიც ყველაზე ხშირად ავტომანქანებმა ძირითადად უნდა დააკმაყოფილოს 12 პერიმეტრი, აი რომელიც მოცემული გვაქვს აი აქ. აჰა. აი ფურცელზე. ეს 12 პერიმეტრია ძარა და ძარის ელემენტები, ხილვადობა, რომელიც ხილვადობაში გადის როგორც ფარები, ისე საქარემინა, ასევე სარკეები. ეს არის ხილვადობის ძირითადი პერიმეტრები. მოწყობილობები, სხვადასხვა ავტომანქანის მოწყობილობები, კომპლექტაცია. კომპლექტაციაში შედის ცეცხლმაქრი, სამკუთხედი, ავარიული სამკუთხედი უზარმაზარი და პატარა აფთიაქი. იდენტიფიკაცია, როდესაც მანქანა შემოდის, სანამ შევიდოდეს ცენტრში შესამოწმებლად, ჩვენი სპეციალისტები ახდენენ მის იდენტიფიკაციას, ანუ სარეგისტრაციო მოწმობის თანახმად ხდება მათი შემოწმება საიდენტიფიკაციო კოდის მიხედვით და შემდეგ ღებულობთ მას შემოწმებაზე. საჭე და საჭის მექანიზმი, კონტროლი, მარკირება, მაშუკი ხელსაწყოები, სამუხრუჭე სისტემა, ხმაური, საბურავები და გამონაბოლქვი. დიახ, ბატონო საშა, ეს არის ის ჩამონათვალი, რომლის მიხედვითაც მოწმდება. რომლის მიხედვითაც მოწმდება. რაზეც ხარვეზდება მანქანები? ის ზედათ მანქანები ხარვეზდება ხალხო. პრობლემებს რა წარმოადგენს? სამუხრუჭე სისტემა. დიახ. გამონაბოლქვი. მაგრამ უფრო ხშირად ძალიან ელემენტარულ რაღაცებზე ხდება მანქანის დახარვეზება. ამიტომ მე მძღოლებთან მექნება თხოვნა და ავტომფლობელებთან, რომ სანამ ჩვენთან შემოვიდოდნენ, შეამოწმოთ თავიანთი მანქანები. უბრალოდ ერთ მაგალითს მოვიყვან, რომ სანომრე ნიშანი
უნდა ნათდებოდეს. Და დღეს ზოგიერთმა ავტოფლობელმა ისაც არის ის რომ უნდა ნათდებოდეს თუ არა. Амитом შემოსული მანქანა რომელმაც ყველაფერი დააკმაყოფილა და ხარვეზდება ერთი ნატურისტვის პატარა უკმაყოფილებასაც იწვევს, მაგრამ როდესაც ჩვენი სპეციალისტები უხსნიან მათ, რომ ეს აუცილებლობაა და ეს კანონი მოითხოვს ამას, შემდეგ წყნარად მიდიან, ცვლიან იმ ნატურას და მოდიან. ეს არის ერთი, ან ციმციმა როცა არ მუშაობს. ან რომელმე ნატურა ჩამქრალია. ეს პატარა პრობლემა, რომელიც შეიძლება რომელიც ჩვენ გვიქნის დიდ პრობლემებს. თქვენ რატომ გიქნით პრობლემებს? იმიტომ რომ ის როდესაც დახარვეზდება, ის მეორედ უნდა მოვიდეს ჩვენთან. აჰა. და ორმაგი ენერგია უნდა დავხარჯოთ არაფრის გულისათვის, რომ ეს მანქანა ხელმეორედ გავატაროთ. დროს კარგავს პრობლემებით და დროს გაყარგინებს ჩვენს იმისათვის, რომ მან ყურადღებით არ შეამოწმა თავის მანქანა და შემოვიდა ჩვენთან ტესტირებაზე. და ძირითადად, აი ძირითადად ესე წვილმანზია, აი ეს 40% ამ წვილმანზია, ასე ვთქვა რა, და მუხრუჭები და გამონაბოლქვი არა 20-ა, 15-20% თუ დახარვეზდება. იმიტომ რომ იციან, ეს იციან. რა უნდა იყოს მუხრუჭი კარგ მდგომარეობაში? და გამონაბოლქვი უნდა იყოს კარგ მდგომარეობაში. კი ბატონო. და დახარვეზების შემდეგ მათ ეძლევთ 30 დღე გამოსასწორებლად. ზოგი შემოდის ამ დღეში, ზოგი ეს კვირაში, ზოგი შეიძლება აი ეს ნატურა რომელიც ვახსენე, გადის და 5 წუთის მერე შემოდის და გადის ისე. კი ბატონო, უკვე ინსპექტირებას გადის. გადის უკვე ისე. კი ბატონო, მძღოლი ყოს ჩვენ სტუდიაში, ბატონო საშა, ქალბატონ ნაზი, რომელიც ტაქსის მძღოლია და თქვენმა მანქანამ თუ გაიარა ინსპექტირება ქალბატონას და ეს პროცესი როგორი იყო? ახალციხეში გაატარეთ თუ სხვაგან იყავით, სხვა ცენტრში იყავით და პროცესი როგორ წარიმართა? გამარჯობათ, მივესალმები თქვენს სმენელებს. რა თქმა უნდა, მე გავიარე ტექ ინსპექტირება იანვრის თვეში, 6 რიცხვში მიწევდა ბოლო რიცხვი, მივბრძანდი 5-ში. ადგილის ტერიტორიულად სად კეთდებოდა და რაღაც მივედი რომ შეიძლებოდა გავალა, გავიარე შენივრად, მაგრამ სანომრე ნიშნის მაშუკი ნათურა არ მუშაობდა. ანუ თქვენზე საუბრობთ თითქოს მაგარი საშა რამდენიმე წეთის წინ გამოსწორდა ეს ხარვეზი, ხო? იყო. კი, რა თქმა უნდა. და ძალიან ტექ ინსპექტირებაში მომუშავე პიროვნებების მიმართ, იქ დაკავებული ტექნიკური პერსონალის მიმართ ყურადღება, ეს აუცილებელიც იყო. პროცესი დიდხნიანი იყო ქალბატონო, დიდი ხანი დაგჭირდა. არ იყო დიდი ხანი. და ყველაფერი შემოწმდა, თან მიხარდა, რომ მანქანას ტექნიკური დათვალიერება უტარდებოდა. ეს აუცილებელია და ადრეც იყო ხოლმე ესეთი ვეძახოდით რუსულად, ტეხასმოტრები, ბავშვი ვიყავი, ტვინში მქონდა ჯამჯდარი, რომ ტეხასმოტრი უნდა ქონოდა მამაჩების და ჩემი ძმების მანქანას, თორე ისე არ დავჭდებოდი მანქანაში. თქვენ თუ როგორც მძღოლისთვის ამდენ მნიშვნელოვანია თქვენი მანქანა გამართული იყოს, იმიტომ რომ ხშირად ბევრი მგზავრის გადაყვანა გიწევთ ალბათ დღის განმავლობაში. მგზავრები თუ კითხულობენ აი ამ ტექნიკური ინსპექტირების, ვიციან რომ მე მანქანას ტექნიკურად გამართული დავდივარ და ამაყიცვარ და უფრო მეტად ჩემს მიმართ არიან მოძრაობენ, რომ აი შენი მანქანა გვინდა. ახლა მე ვუყურებ მძღოლებს, ახლა შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მაგრამ ეზერებათ მისვლა, რომ როცა მსახურება გაქვს და ხართხა გაქვს საქმე, უნდა ეცადო, რომ მანქანა ხავდეს პირველ რიგში გამართული, სუფთა, მოვლილი. დღესაც მე ახლა იქიდან მოვდივარ, რომ მანქანა გავმართე, რაღაც რაღაცები არისო, მაგრამ შევცვალე ეს. კი პატარა ხარვეზები ახლებით რომ ვიმოძრავო ამაყად იმედიანად ძალიან კაცი. გამართული მანქანასთან როცა ზიხარ, ეს აუცილებელია ცხოვრისთვის პირველ რიგში. თუ საფრთხეობა უნდა დავიცვათ ყოველთვის, ჩვენიც და სხვისიც. ეს მარტო ჩვენთვის არ არის, ეს არის ყველასთვის, როცა უსაფრთხო მგზავრობა გვაქვს ჩვენ, უსაფრთხო იქნება ჩვენს მოპირდაპირე ხალხზე მოძრაობა. თუმცა ხშირად მძღოლებს რაღაცის გამოსწორებას, რაღაცის გაკეთებაში ფულის გადახდას ურჩევნიათ, რომ იყოს მანქანა ისევ მდგომარეობაში, გადავიხადოთ მოდი ჯარიმა, რომელიც დაახლოებით 50 ლარს აღწევს თვიდან თვემდე და
გავიაროთ იმ მანქანთან. ეს არის ადვილი გამოსავალი. მათთვის ადვილი გამოსავალი, თუმცა ქმნის ძალიან ბევრ პრობლემას. ბატონ საშა, ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რისთვისაც დაიწყო ტექნიკური ინსპექტირება, ის არის, რომ გარემოზე ზიანი შევამციროთ და გამონაბოლქვი შემცირდეს. როგორ ფიქრობთ, აი ეს ავტომანქანები, რომლებიც დახარვეს და რომლებიც მეორედ განმეორებით აღარ მოვიდა, ან განმეორებით მოვიდა და მაინც დაახარვეზეთ, ხომ არის ასეთი ავტომანქანები? რამდენად საშიშია გარემოსთვის? მითუმეტეს თუ აი ესეთი მძღოლს ურჩევნია ჯარი მაგადაიხადოს და ეს პრობლემა არ გამოასწოროს. თქვენ თუ მოდით და გახსოვთ, როდესაც ამ რეფორმის გატარება დაიწყო, ძირითადი აქცენტი აღებული იყო გამონაბოლქვზე და აირის დაბინძურებაზე. დიახ, დიახ. ამას გვაცხოვდი წეღანზე. აირის დაბინძურება, რა თქმა უნდა, ცუდია ჩვენთვის, ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ჩვენი ბავშვების ჯანმრთელობისთვის. როდესაც ჩვენთან მანქანა მოდის და მოწოდება ტოქსიკურობაზე გამონაბოლქვზე. დიახ. იქ არის ნორმატიული აქტი, რომლის მიხედვითაც მანქანა უნდა დააკმაყოფილოს ის ნორმატიული აქტი. ეს ყველაფერი იზომება კომპიუტერული სისტემით. და კომპიუტერში ჩატვირთულია ის პროგრამა, რომელ პროგრამას უნდა დააკმაყოფილოს ავტომანქანა. და როდესაც ისინჯება მანქანა, მან კომპიუტერში ვერ ჩაერევა და ვერც ვერავ შესვერ მოკიდეს და ვერც მესამე ხელი. ის, რასაც მოგცემს კომპიუტერი, იმას ის დაფიქსირდება და თვითონ მე პროგრამა ახარვეზებს მანქანას, ჩვენ კი აღარ. მესმის. მაგრამ ეხლა რა ხდება? მეორედ მოსული მანქანა შეიძლება გამოასწოროს, მაგრამ ვინც ვერ გამოასწორებს, ის ვერ გაივლის. ჩვენ მაგის საშუალება არ აქვს, რომ ვიღაცას ხათრით გაუტაროთ ან პატივიცეთ. მაგრამ ერთი რაღაცა არის. დიახ. რომ როდესაც მოდის მანქანა ავტოსაწყობელ საშუალებას, მაგალითად არის საწვავის პრობლემა. დიახ. მაგალითად სხვადასხვა გასამართავ სადგურებს სხვადასხვა ხარისხის საწვავი აქვს. უკვე იციან, რომ რემკონტროლში მაგალითად რეკლამასაც კი უკეთებ, მაგრამ რა ვქნა. აი, მაგალითად იციან, რომ პეტროლში ყველას თუ დავასახელებთ, ჩასხმული სალი საწვავი დიზელი. დიახ. ყოველთვის კარგია და გადის. ასევე ვისოლიც, მაგრამ არის ზოგიერთი ლუკოილის კარგი. მაგრამ არის ზოგიერთი აფასიანი. ასხავენ ამ აფასიას და იმას არაობენ, რომ ამ აფასიანთ ავტომანქანასაც აყენებენ ზიანს. გარემოსაც, მაგრამ აი ჩემთან რო შემოვიდა გაიარა ამ, ხო? ეხლა ლაპარაკია, რომ აი გავლილია და რატო ბოლოს? დიახ. ჩემთან როდესაც გაიარა, ის გამართული იყო. ანუ ასეთი რამ გავიდა და ჩაასხა სხვა. აჰა, შესაძლებელია რომ თქვენთან კარგი საწოვით მოვიდნენ და შემდეგ შეცვალო საწოვი და უკვე გამონაბოლქვი. ამაზე ეხლა თავრობას მე ვიცი რომ მსჯელობს ჩვენი თავრობა, რომ გზაზეც უნდა იყოს მობილური ჯგუფები, რომლებიც ამას შეამოწმებენ. ამას მიდის მსჯელობა თავრობაში. მე ვიცი ეს. ეხლა თაკვეზე და თუ ეს გახორციელდება ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ავტომანქანის პრობლემებს მოესპობათ ეს გვერდისავლით გავლა ტექნიკური ინსპექტირების. აი ეს გამონაბოლქვის შემცირება დამოკიდებულია მხოლოდ საწვავზე, საწვავის ხარისხზე თუ დამოკიდებულია ასევე სისტემაზე? რა თქმა უნდა, მანქანის გავართულობაზე. დიახ. ანუ თლად საწვავს ვერ დავაბრალებ, თუ მიაკვალებ რომელიმე ავტომანქანა? არა. მე ის ვთქვი, რომ მე რა ხდება, როდესაც გაიარა, გამართული იყო, მაგრამ წავიდა მე უხარისხო ჩაასხა და გამონაბოლქვმა მოიმატა. მე მაგას ეგ მაგაუს ხაზი თუ არა, გამონაბოლქვი დამოკიდებულია როგორც საწოლზე, ისე ავტომანქანის გამართულობაზე. თუ ამანქანის გამართული არ არის და წვა არ მიდის ნორმალურად, სრული წვა არ მიდის, მაშინ გამონაბოლქვი თავისთავად ბევრია. ამიტომ ხდება, რომ მიდის კაცი, აკეთებს მანქანას, ამცირებს გამონაბოლქვს, არიან კარი ხელოსნები, რომლებიც მაგალითად ჩვენ კარბურატორს უბძახით. დიახ. აი მას ისე აკეთებენ, რომ წვა სრული ხდება და გამონაბოლქვი ნორმაში ზის. და ასეთი ძალიან ბევრი მანქანა, რომელსაც ჩვენ მივეცით დახერვეზება და რომლებიც მოვიდნენ და გამოსწორებულია მათი ხარვეზი. კი ბატონო. ეს მარტო საწოზე არა, თვითონ მანქანას აქვს, თვითონ ავტომანქანას აქვს ხარვეზი ცვლის პერიოდში. ბატონო საშა, ხშირად საუბრობენ იმის შესახებ, რომ როცა მოწმდება გამონაბოლქვი ინსპექტირების პერიოდში, ყველა ნივთიერება, რასაც შეიცავს ეს კვამლი და კვამლიანების დროს, არ მოწმდება და რეალურად ვერ ვიღებთ იმ შედეგს, რომელზეც გვინდოდა გასვლა. ბატონო. რაზე მოწმდება გამონაბოლქვი, რომ ნივთიერება? ბატონო? ცეოზე. კი ბატონო, ცეოზე. ეს არის ხოლმე ცეოზე. აი, ლაპარაკი რაღაც გოგირძე ის, ეს ძალიან რთული თემა არის. და რატო? დღევანდელი ევროპული
დანადგარები, რომელსაც შეხმარო. ის არის გათვლილი მხოლოდ და მხოლოდ CO2-ზე მომწავლავ აირზე. და იქ თუ სხვა რაღაც შემოიძლება. სხვა სისტემის შემოტანა არ შეიძლება, რომელიც არა მხოლოდ CO2-ს, არამედ სხვა ნივთიერებებსაც შეგვიმოწმებს. ეს ძალიან რთული პროცესია. არა, ჩვენთვის ძირადღირებული არ არის, მაგრამ ჩვენ ვიყიდით დანადგარს თუ კი იქნება, მაგრამ არ არის, რეალურად არ არის. არ არსებობს ასეთი დანადგარი, რომელიც გაზომავს იქ რკინას, გოგირდს, თქვათ, რაღაცას და რაღაცას. ერთადერთი აქცენტი აღებულია მომწავლავ აირზე. თავად ცითაძე რაც არის რაც არის მომწავლავი ამაზე რაც არის სხვა ორგანიზაციები თქვენ ახლა რასაც ბრძანებთ ვიცით მოსახლეობის ესეთი აზრით რომ აი აქ ასია ისია არ არსებობს დღეს ესეთი დანადგარი მას ჭირდება ლაბორატორიული კვლევა და არა ჩვენ დანადგარები კი ბატონო, გასაგები, ანუ ეს დანადგარი CO2-ზე ამოწმებს CO2-ზე მარტო მომწავლავ აი ეს. კი ბატონო. კაპიტანი დაზეთ, თქვენთვის როგორც მოქალაქესთვის, როგორც ვთქვათ ახალციხის მაცხოვრებლისთვის, რამდენად პრობლემურია აი ეს გამონაბოლქვის თემა, დაკვამლიანება, ქუჩაში დადიხართ თქვენს წინ მანქანა მოძრაობს, თქვენს მანქანით მოძრაობთ. რამდენად ხშირად ხდებათ აი ეს დაკვამლიანება და გამონაბოლქვი? ამასთან დაკავშირებით, მარტო ქუჩაში კი არა, მე სახლში, ცეზურში, სამსახურში, სადაც ვმუშაო, იქაც კი მაქვს შენიშვნები და სხვათა შორის რაღაც პრეტენზიები მაქვს ხოლმე სულ ამ კუთხით. ეს აუცილებელი არის. პირველ რიგში ჩვენთვის, ჩვენი მომავლისთვის, თითოეული ჩვენთაგანისთვის, სუფთახაერი და ჯანსაღი ცხოვრება ამით იწყება, მე მგონია. და აუცილებელი არის ეს და მე ძალიან მაყოფილი ვარ, რომ წამოიწეს და ეს დაკარგული ეს ინსპექტირება ამოატივტივებს და დააყენეს დღეს წესრიგად და მიდის დღეს ამ გამონაბოლქვზე პირველ რიგში. ეგ უფრო პრიორიტეტული იყო ალბათ და აუცილებელი. არის ხოლმე, რომ აი მანქანას მაგალითად აი ეს რომ ვეძახით კატალიზატორი, რომელსაც არ აქვს იმ ის მანქანა როგორ გადის ინსპექტირებას? ის აუცილებლად ხარვეზდება. კატალიზატორი როგორ ხდება? შეიძლება კატალიზატორი. შეიძლება ავტომანქანას ჰქონდეს კატალიზატორი, მაგრამ CO2-ს დიდი რაოდენობით გამოყოფდეს. ანუ თქვა კატალიზატორზე დამოკიდებულები არ არის. სულთლად კატალიზატორზე დამოკიდებული არ არის. ძღოლოა ჩემ მანქანას ამ კატალიზატორი. არის მანქანები ახალ და ისეთ საშუალო კლასის მანქანები, რომლებსაც ვიცით რომ კატალიზატორი ამოღებული აქვს სიტყვას. მაგრამ თუ მისი ძრავის წვა ნორმალურად მიდის, წვა თუ მიდის ნორმალურად, კატალიზატორი უნდა გაცხელდეს მაღალ ტემპერატურაზე, რომ შემდეგ დაიწყოს მოქმედება. მაგრამ არის რომ კატალიზატორი ნარდა ვიცით რომ ამოცლილი აქვს. კი ბატონო. მაგრამ როდესაც სინჯავ ის კატალიზატორის ნორმაზე ჯდება, ამ შემთხვევაში ხარვეზდება თუ არ ხარვეზდება მანქანა? თუ ნორმა გიჩვენა. იმიტომ რომ ნორმა გვაქვს. ნორმა გვაქვს. ნორმა როგორ არის? ევროპული ნორმა იყო 5. 0.5 უფრო სწორად. 0.5. ეს ევროპული ნორმა. ესა. ჩვენთან ახლა გაითვალისწინეს, ეტყობა რომ ჩვენთან ცოტა დაშვებები, პლუს მინუსები და ჩვენთან არის ახლა 0.8 კატალიზატორული ნორმა ბენზინის. ცოტა მაღალი ხომ არის? არ არის ძალიან მაღალი, 0.8 არის, მაგრამ ეხლა ფიქრობენ რომ ახალი წლიდან შეიძლება 0.5-ზე დასვას. ისევ და ისევ სამინიშნული. ხო, არა, სამინიშნულით არის გაზრდილი და 0.5-ზე ფიქრობენ დაბრუნებას, მაგრამ არ ვიცი ეს, მე ვიცი რომ ახალი წლიდან ამას ჩვენებაში გარდამავალ დებულებაში გვაქვს ეს ჩვენ. რომ გარდამავალ დებულებით 0.5 არ მოქმედებს და მოქმედებს 0.8. კი ბატონო, ის დიზელი, დიზელი სხვანაირად. კი ბატონო, ინსპექტირებისას ბატონო საშა ყურადღება ენიჭება იმასაც, რომელ წელს არის გამოშვებული მანქანა. დიახ. 2009 წლამდე, ანუ კვლევის თანახმად 2009 წლამდე გამოშვებული ავტომანქანები ძალიან რთულად გადიან ამ ინსპექტირების პროცესს. 2009-მდე? 2009 წლამდე. ანუ ჩვენთან რა მდგომარეობაა ახალციხეში ამ კუთხით, ანუ ძველ მანქანებს ხომ არ უჭირთ გავლა? ბერთრამეს ვიტყვი რომ 2009 ცოტა ახლო პერიოდი, ახლო პერიოდი აღებული. მაგრამ არის მანქანები, რომელსაც აი 95-იანი, 16-იანი, 17-იანი, ამათ ცოტა უჭირთ, რა თქმა უნდა. აი 2000 წელზე აქეთ ცოტა უფრო თამამად შეიძლება ითქვას, რომ არ უჭირთ გავლა მანქანებს. კი ბატონო. მაგრამ აქაც ხარვეზდება, ეს 9 წლიან და 10 წლიან ხარვეზდება, რომელსაც
წვის პროცესი არ აქვს მოგვარებული. კი ბატონო, ანუ ეს იყო ქვეყნის მონაცემი, რომელიც ინფორმაციის თავისუფლების ინსტიტუტმა შეაგროვა და შემდეგ კვლევა დადო, რომ 2009 წლამდე გამოშვებულ მანქანებს უჭირთ აი ამ პროცესის გავლა და უფრო რა თქმა უნდა, რა ძველია უჭირს. კი ბატონო, რაც უფრო ახალია მანქანა, უფრო მარტივად გადის. თქვენი მანქანა რომელი წლიანია? მანქანა 2005-იანი. და არ გაუჭირდა მარტო ის რომ და ნატურა ქონდა შესაძლებელი არ გაუჭირდა პროცესი. მაგრამ ეგ არც ფიქრობდი და მინდოდა რომ უკვე მომემზადებინა, მაგრამ მაინც მივედი და ახლა მოვედი მეთქი გავატარე მეთქი და კიდევ ამ განმეორებით დაჭიდა ჩემი კატარე. ეფოდე შრომატევადია ამ ტექნიკური პერსონალისათვის ძალიან დიდი დრო ეხარჯება, რომ უყურებდი, მაგარი ნების ყופה გაქვთ მე. რომელ თვეში ყავდა თქვენ მაგარი კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ იანვარში. ეს ის პერიოდია, როცა ძალიან ბევრი კი ბატონო მსურველი იყო აი ამ ავტომანქანების ინსპექტორების ყველაზე მეტი თქვენთან ცენტრში შემოვიდა როგორც მახსოვს თებერვლის თვეში და შემდეგ იანვარი თებერვალი მარტი ჰქონდა სრული დატვირთვით მუშაობდით რიგები იდგა თქვენს ცენტრთან რიგები რამ გამოიწვია ბატონო რიგები გამოიწვია იმან რომ ამ პერიოდისათვის ახალქალაქში არ იყო ცენტრი გახსნილი მიუხედავად იმისა რომ ტენდერში გამარჯვებულმა ორგანიზაციამ რომელსაც 1 იანვრისთვის უნდა გაიხსნა ეს ცენტრი ვერ მოახერხა ამის ეს მეორე ორგანიზაციამ რომელიც ტენდერში გამოიმარჯვა და ახალქალაქში უნდა გაიხსნა ვერ მოასწრო ამის გახსნა ამიტომ ჩვენ თხოვნა იყო არაოფიციალური როგორმე ახალქალაქი ნოცმინდის ხალხისთვის ყურადღება მიგვექცია და დაგვეკმაყოფილებინა როგორმე ისინი ღამესაც ათენებდნენ ამას ისინი ის გამო რომ არ დაჯარმდებოდნენ ხო ღამესაც ათენებდნენ იმ პერიოდში როდესაც ეს ბუმი იყო 80-90% იყო ახალქალაქი ნოცმინდის მანქანები დიახ აი აქ 20-10% იყო ახალციხის მანქანები და შემდეგ როდესაც ის გაიხსნა უკვე შემცირდა ხოლმე ჩვენ დღეს ეხლა შეიძლება მანქანა არ იყოს არიდგეს. კი, თავისუფალია, მეგუშინი ყავდებით და თავისუფალია. ჩვენი ცენტრი გათვლილია ახალციხის რაიონზე, უნდა იცოდეს ხალხმაც რაიონმაც და მაპატია და იმ გრინვეიმაც, რომელმაც გამოიმარჯვა ტენდერში და შემდეგ რაღაცა ზედმეტი გაიგო. ორი თვის განმავლობაში კონკურენციას კი წევდათ გრინვეი, როგორც ახალქალაქსა და ბორჯომში იყო, ასევე იყო ბორჯომში სტაციონარია ის უნდა იყოს. ხო, ანუ იყო, არის და ასევე ახალციხეშიც დადგეს ეს მოძრავი. ახალციხეში. კი ბატონო, მოძრავი ცენტრი. ეს კონკურენციის პირობები იყო თუ პირიქით გეხმარებოდა თუ ქონდა თუ არა უფლება თქვენს ცენტრთან, იმიტომ რომ ვიცი რომ იყო პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რომ ის ახლოს იყო ჩვენს ქალაქთან და უკვე კონკურენციის პირობები შეიქმნა ორმა ცენტრმა დაიწყო მუშაობა ერთსა და იგივე ადგილას. ეხლა თუ დროს მომცემთ ამას ახსნა. ისმეთ. აი ეს არის მოწვევა ტენდერი, რაშიც რომელიც გამოიმარჯვა გრინვეი და ააშენა 58 სტაციონარი ხაზი და სამი მოძრავი. ეს არის ეს მოწვევა. აი აქ ტენდერის პირობებში ლამაზად არის ჩაწერილი. ანუ განსაზღვრულია რომელ ადგილას უნდა გაიქცეს. სადაც ცენტრი არსებობს, იქ მოძრავი არ უნდა იყოს. დიახ. აი ეს აგერ არის აღნიშნული. და მე არის გეოგრაფიული განაწილება, რასაც გაჩვენებთ ერთი წუთი თუ შეიძლება. რეალურად ამან ერთი წუთი? კი ბატონო. აი ეს არის გეოგრაფიული განაწილება. აჰა. აი ეს სადაც პირდაპირ მითითებულია, რომ სად უნდა იყოს გრინვეი? სამცხე ჯავახეთი, ცხეთა მთიანეთი, რომ ერთი მოძრავი, რომელიც მოემსახურება, უნდა მოემსახუროს ადიგენს, ასპინძას, ყაზბეგს და მთიანეთს. ანუ ახალციხეს არ უნდა შეიყოს. ახალციხეს არ უნდა შეიყოს. მაგრამ არ ვიცი თავხედობა იყო თუ კომერციული დაინტერესება იყო თუ რა იყო პირდაპირ ახალციხეში დაგვიდგეს ეს მოძრავი. ვინაიდან ჩვენთან ახლა კი ბატონო, კი ბატონო. აი მე წარმოგიდგენთ ლიცენზიას, რომელი ლიცენზიითაც ეს გადასატანი უნივერსალური მობილური მოძრავი გადასატანი ხაზი უნდა იმუშაოს. ეს არის ლიცენზია გაცემული 0253, აქაც მითითებულია სამცხე ჯავახეთი მცხეთა მთიანეთი. მოემსახურება ადიგენს ასპინძას ყაზბეგს მთიანეთს. კი ბატონო.
ვინაიდან აქ არ აქვს გრინვეის წარმომადგენელი, რომ არ დავჩაგროთ, ასე თქვა, მემარგან გამოვითხოვე ინფორმაცია და მათ ასეთი პასუხი მომცეს, იმასთან დაკავშირებით შეიძლებოდა თუ არა მათი ცენტრის განთავსება თქვენ ცენტრთან ახლოს. ასეთი პასუხი იყო: ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით აღნიშნული ცენტრი გათვალისწინებულია სამცხე, ჯავახეთისა და მცხეთ-მთიანეთის რეგიონისთვის. აქ არ დაგვი კონკრეტე სამწუხაროდ მუნიციპალიტეტები, სად შეეძლოთ ახალციხეში, ადიგენში, ბორჯომში თუ ასე შემდეგ. კი ბატონო, თქვენ გაქვთ უკვე წარმოდგენილი დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც მათ არ შეეძლოთ ცენტრთან ახლოს განთავსება. თუმცა აი ამან, რომ მეორე ცენტრიც გაიხსნა ახალციხეში, მოძრავი ცენტრი დაიდგა, შეამცირა თქვენთან მანქანა. კი ბატონო, შეამცირა და უკვე დღის განმავლობაში დაგეგმილს ალბათ ასრულებდით. რამდენ მანქანას უშვებს დღის განმავლობაში, რამდენ მანქანას შეუძლია დატვირთვის პერიოდში რომ იმუშაოს? ნორმალური დატვირთვის პირობებში, ნორმალური დატვირთვის პირობებში თავისი გამეორებებით, ხელმეორედ შემოსვლით, გასვლით და ავტომანქანების ტექნიკური ინსპექტირების ჩატარებით ჩვენ შეგვიძლია იქ ვერიტყვი ახლა გამეორებით რამდენი შემოვა და პირველად ტესტირებაზე რამდენი შემოვა. ჩვენ შეგვიძლია სადღაც 50-55 მანქანას მოემსახუროთ დღეში. დღის განმავლობაში. ხო. რამდენი წუთი ჭირდება აი ამ პროცესს? პროცესს თუ ავტომანქანა არა, ვიცით ჩვენ რამდენი ჭირდება. თუ ავტომანქანა გამართულია და მას ძალიან რაღაცა ზედმეტი ხარვეზი არა აქვს, რომელსაც მე ჩვენი სპეციალისტები ეძებენ და შოულობენ, აქ ძირითადად ელექტროობაზეა ლაპარაკი. აჰა. თუ ელექტრო სისტემა გამართული არ არის, ჩვენი სპეციალისტები ეძებენ რომ ნახონ რა არის, რომ მან კომპიუტერში გადაეცეს მონაცემთა ბაზა, მიცეს რომ მე გამონაბოლქვი გაზომოს. თუ ესეთი რაღაც არ არის, ყველა 10 წუთი მანქანა თუ პრობლემურია, მანქანა 15 წუთი. აჰა. და შეიძლება 20 დაგჭირდეს, მაგრამ შეიძლება არის მანქანა რომელსაც 8 წუთშიც გაატარებ. ანუ სულ მცირე ჭირდება. ერთი მეორეზე 10-15 წუთი. კი ბატონო. კი ბატონო. საშუალოდ. მოდი შევეხოთ ღირებულებასაც, როგორ განისაზღვრება ღირებულება და რომელი ავტოსატრანსპორტო საშუალებისთვის რა აღირს თქვენთან შემოწმება. ანუ ეს არის თქვენი ფიქსირებული ფასი თუ სახელმწიფოს მიერ ფიქსირებული? სახელმწიფოს მიერ ფიქსირებული. დიახ. ადრე ჩვენ გქონდა ესეთი, რომ კანონში წეწერა და რომ ჩვენ შეგვეძლო დაგვედგინა ფასი და შეთანხმებული ფასი ჰქონდა, ჩვენ ასოციაცია გვაქვს ჩამოყალიბებული, სადაც 40 ცენტრია გაერთიანებული. და ჩვენ ერთად ვიკრიბებოდით და ფასებზე ვთანხმდებოდით, მაგრამ ეს ახალი რომ გამოვიდა უკვე რეფორმა. იქ პირდაპირ ეკონომიკის სამინისტრომ დაგვიწესა ფიქსირებული. კი ბატონო. სუბუქი მანქანები, ყველა კატეგორია ღირს 60 ლარი. ავტობუსები, მიკროავტობუსები და 3 ტონაზე ზევით სრული მასის ავტომანქანები ღირებულება არის 100 ლარი. კი ბატონო. სხვა ფასი არა გვაქვს. სულ ეს არის. სულ ორი ფასი გვაქვს. ავტობუსები ვახსენეთ. ხშირად ძალიან პრობლემურია ხოლმე საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამართულობა. ასე როგორც ტექნიკური გამართულობა, ასევე ყურადღება მინდა გავამახვილოს სისუფთავეზეც. არ ვიცი ეს რამდენად მოწმდება თქვენს ცენტრში, როცა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე ვსაუბრობთ. ანუ თუ შემოწმდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი ჩვენთან, აი ავტობუსები თუ მოდიოდნენ, ან იგივე მიკროავტობუსები თუ მოდიან და მოდიოდნენ და მათ რამდენად უდგინდებათ აი ეს ხარვეზები? მე ერთხელ ვიტყვი და პასუხსაც ვაგებარ საკითხს. მიკროავტობუსები და ავტობუსები, რომელიც დაკავშირებულია მგზავრთან გადახვანასთან დაკავშირებით, ძალიან როგორ ვითხრა, ყველანაირად ვთქვით, რომ შევამოწმოთ ყველაფერი, რაც საჭიროა. კი ბატონო. სამუხჭე სისტემა, მათი ბალანსი, სამუხჭე სისტემის ბალანსი წინა და უკანა ღერძებს შორის უნდა იყოს ახალი პროტექტორები, განსაზღვრულია რომ 2 მმ მაინც უნდა იყოს, რომ მან გზაში საფრთხე არ გამოიწვიოს. რაც თავარია, უნდა ქონდეს ავარიული გასასვლელები. ავარიული გასასვლელები ითვლება ერთი ის კარები, რომელსაც ჩვენ შევდიოდით და გამოდიოდით. აუცილებელია ლუქი ქონდეს, თუ ლუქი არ აქვს, მაშინ უკანა კარებში უნდა იყოს გასასვლელი. სამი გასასვლელი მაინც უნდა ქონდეს. მიკროავტობუსებსაც? დიახ, მიკროავტობუსებზე ვლაპარაკობ. მიკროავტობუსი უნდა ქონდეს სულ ცოტა 3 ავარიული გასასვლელი. ერთი კარები, თუ ლუქი აქვს, 2 და მესამე დიდი სტეკლო, სადაც უნდა იყოს ჩამოკიდებული სპეციალური ჩაქუჩია, გამტეხი. დიახ.
და ის სტეკლო უნდა იყოს, არ ვეთან პლასმას და რამე არ უნდა იყოს ის ჩასმული, რომ დარტყმის დროს გატყდეს. ეს არის, ესე იგი, 1, 2, 3. აი თუ ლუკი აქვს, დიდი ლუკი აქვს, ლაპარაკია დიდ ლუკზე, რომელიც მთლიანად უნდა იხსნებოდეს, როდესაც მიაწვევი ხელით. მაშინ მას შეუძლია აღარ კონდეს უკან გასასვლელი. და სამი გასასვლელი ჩაითვლება: კარები, ავარიული გასასვლელი, ლუკი და ავარიული ფანჯარა. კებდან ბოდენსაში თქვენთან გამოირჩევა მაგალითად მიკროავტო, მე მყავს ვთქვათ უბრალოდ მიკროავტობუსი და ან და სხვა არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მძღოლი. ანუ მიკროავტობუსი ხავს ოღონდ საზოგადოებრივი ტრანსპორტია მისთვის, ანუ ის ხაზზე მუშაობს. როდესაც შემოდის თქვენთან და ხაზზე მუშაობს, ეს ამ სტატუსით მოდის, რომ მე ვარ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მძღოლი და ეს მიკროავტობუსი ემსახურება ხალხს. თბილისი და ახალციხეშორის დიდი სხვაობა, იქ არის საქალაქო ტრანსპორტი, რომელიც ქალაქის პასუხისმგებლობის ქვეშ არის და მერის პასუხისმგებლობის ქვეშ არის. ბორჯომსაც აქვს ასეთი ავტობუსი. კი ბატონო, ჩვენთან მიკროავტობუსია უბრალოდ. ჩვენთან უბრალოდ არის მიკროავტობუსი, კერძო პიროვნება, ან კერძო შეპესე, რომელიც ემსახურება მგზავრთა გადაყვანას. ამას ვერ გაატარებ როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტი? არა, იმას ვატარებ როგორც ჩვეულებრივი მიკროავტობუსი, როგორც ტარდება თბილისში, თქვათ, მერის მანქანები ან ბორჯომის მანქანები, იგივე კრიტერიუმებით ტარდება ეს მიკროავტობუსები ჩვენთან, რომელიც დაკავშირებული არის მგზავრთა გადაყვანასთან. ანუ ნიშნავს, რომ ყველა მიკროავტობუსი უნდა ქონდეს ლუქი. აუ, თუ ლუქი არ აქვს უკანა კარებში გასასვლელი, სკამი არ უნდა იყოს. იქო 4 სკამია. კი ბატონო. უკან გასასვლელს რას უძახეთ ჩვენ? იქ 1 სკამი არ უნდა იყოს. ცარიელი უნდა იყოს, რომ გასვლა მოახერხოს მომ თუ რაღაცა. უკან 3 სკამი უნდა იყოს, 2, 1, 1 სკამის ადგილი უნდა იყოს თავისუფალი. რო მერტმა არაქნას დაწვა მანქანა გვერდზე. მართალია, სხერფი მერტმა არ არის, სხერფი არაფერი არ არის. მაგრამ ხალხის გამოყვანა ხო საჭირო. ამიტომ ის უკან 1 სკამი არ უნდა იყოს, რომ უკანა კარები გაიღოს და ხალხი გაიყვანო. მესმის. კი ბატონო. ღირებულება შევეხეთ ხალბატონო ნაზი, თქვენთვის როგორც მძღოლებისთვის, ან სხვა მძღოლებისთვის, ალბათ გექნებათ შეხება სხვა მძღოლებთან, ფასი და ღირებულება რამდენად პრობლემურია? ანუ ამის გამო, მაგალითად იმის გამო, რომ რაღაცა ხარვეზი ექნება და შემდეგ უნდა გამოასწორო და ამასაც რაღაცა ფასი ჭირდება, ხო, ღირებულება ყველაფერს განსაზღვრავს თითქმის. ან თქვენთვის რამდენად პრობლემურია, ან სხვა მძღოლები რას ამბობენ ამასთან დაკავშირებით? მაგალი ხომ არ არის ფასი? ბევრი მძღოლებისგან გამიგია, რომ ჩვენ მქონდა ახლა მამაკაცებთან ერთად დავდივი და განსაზღვრეთ, რომ აბა ეს თანხარას როგორ არის, მეტია ცოტა რაღაც, მაგრამ დღევანდელ შეჭებებულ ჩვენს საქართველოსთვის, ჩვენი ხალხისთვის, რა თქმა უნდა, დიდად არის ეს დიდხარვეზად დააწვა. ბევრს ვგრძნობდი ამას მეც, რომ ასეთი რაღაცა და მე რა ხან ახლა მეორე საქმესაც ვაკეთებ და იმის პარალელურად რაღაცა მქონდა მანქანას, იმდეს ვახარჯე მე ჩემთან საღარული, რაც მანქანა მყავს საერთოდ. ალბათ პირვი ბანდა მოვიბივარ და ესე მუშაობდა. ცდილობ რომ მოწესრიგებულობას მანქანა დაეკიდო. კი, და ახლა რომ ვუყურებ მე გადმოსახედიდან ეს დეკისპექტირების ეს თანხასთან დაკავშირების 60 ლარი აბსოლუტურად არაფერი არ არის. კი არის, მაგრამ არ არის იმისთვის, რომ ჩვენ უსაფრთხოდ ვიყოთ, გავიაროთ ეს ტექისპექტირება აუცილებლობაში, რატომ ის იქ უფრო კარგად. ხო, ჩვენი შრომა, ხო, და მე რომ ცალ-ცალკე რომ მივიდე, თქვათ, ეგ წოდება ხელოსნებთან და რაღაცა და იქ რომ უფრო მეტი დამეხარჯება, მაგრამ როცა თუ ამას უფრო მთავრობას ხანაირად შეხედავდა დღევანდელი პირობები და ცოტა ევროპელობებისკენ თუ არა ვართ და იქით ვიხრებით, ცოტა რაღაცა ჩვენი ხალხისთვის კი ცოტა მეტია, ცოტა მეტი. აი დაახლოებით რომ ყოფილიყო 45, თუნდაც 50 ლარი. ის 10 ლარიც მნიშვნელოვანია ეს თანხა. კი ბატონო. რა თქმა უნდა არის. და სხვათაშორის ძალიან დიდადაც. იმ 10 ლარია ნაწილს რაღაცას იყიდის და გაუკეთებს მაგას. კი ბატონო. ბატონო საშა, ხშირად საუბრები ხოლმე რომ მარჯვენა საჭი, ან მანქანებს აქვთ ცოტა განსხვავებული პირობები შემოწმების დროს, რა ჭირდება მარჯვენა საჭი ან მანქანას განსხვავებულად? ანუ სხვათაშორის რა უნდა გაითვალისწინოს მსხოვმა? თქვენი მარჯვენა საჭიანია, აი ხალბატონი აზიზის მარჯვენა საჭიანი ყოფილა. სხვათაშორის მარჯვენა საჭიანი მანქანების თეგდათვალიერება არავითარ სირთულეს ჩვენთვის არ წარმოადგენს. თეგდათვალიერება? დიახ, თქვენთვის არ წარმოადგენს. მაგრამ არის სხვა სირთულეები. მათი ფარები, მაშუკი ფარები არ ანათებს სწორად. მათი მაშუკი ფარები, როდესაც ჩართულია ახლო განათებაზე,
პირიქით აბრმავებს შემხვედრს. მესმის. და შეიძლება სათვალისწინებელია მეორე მხარეს. იმიტომ რომ ესე უბრალოდ აი გაჩვენებთ, როდესაც მარცხენა რული არის თქვათ ახლო დათებას რთავ წובה ასე შუკი. შემხვედრს აღარ უშლის. მაგრამ მარჯვენა რული არისა პირიქით წובה აი ასე და პირდაპირ შემხვედრ ძღოს ანათებს თვალებში, კი ბატონო. აბრმავებს. ეხლა ჩვენო თავრობამ ჯერ რომ ვერაფერი მოიგონა აბდიანდა ლიაფარესა. არა, სტიკერები დაუშვეს. სპეციალური სტიკერებია. სტიკერები ესაც დაშვებულია, რომ იცოდეთ. ჩვენო სმენელმა რომ იცოდეს კარგად. კი ბატონო. ეს დაშვებულია 2000 წლამდე. 2000 წლის მერე სტიკერები აღარ იქნება. ეს ნიშნავს 2000 წლამდე ბატონო საშა. ახლა 2000 ახლა 2002 2000 წლამდე თუ 2020 წლამდე გონიში შევწდი. კი ბატონო. 2000 შევწდი 2020 წლამდე. კი ბატონო, ანუ ერთი წელი კიდევ გვაქვს ვადი. 6 თვე. ვადა, იმიტომ. აი ამის შემდეგ ეს ფარები ან უნდა შეიცვალოს. თლიანად ფარი უნდა შეიცვალოს. ფარი შეიცვალოს. ან არიან სპეციალისტები, რომლებიც გადაკეთებას აკეთებენ ფარისა. სტიკერი აღარ დაჭირდება იმას. სტიკერი ახლა ჩვენ არ ვატარებთ ტექნიკური სპექტირებაზე არც ერთ მარჯვენა რულიან ავტომანქანას, რომელსაც სტიკერი არ აქვს. იმიტომ რომ ჩვენ გვაფიქსირებს ვიდეო თვალი და ვიყურებენ ჩვენ ამას ვაკეთებ თუ არა. ჩვენ ამას ვაკეთებთ, მაგრამ გადის და ხსნის. მესმის. ბატონო საშა, მაგალითად 2019 წელს მოვიყვანე მე ჩემი სტიკერიანი მანქანა მარჯვენა საჭიანი და გავიარე აი ეს ინსპექტირება. როდის გამოვიყვანეთ? 2019-ში მოვიყვანე და გავიარე ინსპექტირება, მაგრამ 2020-ში რომ მოვიყვან მეორე წელს სტიკერიანი თუ მოვიყვანე უკვე დახარვეზდებოდა ჩემი მანქანა, ანუ აღარ შემიძლია. ეს სტიკერები დღევანდელი რაც გვაქვს ნორმატიული აქტები მაგას ღაღადებს. მაგრამ ლაპარაკებისა 2020 წლისათვის კიდე რაღაც ცვლილებები უნდა მოხდეს ნორმატიულ აქტებში. აი რა შეიტანენ ნორმატიულ აქტებში ცვლილებას ჯერ ეს ჩვენ არ ვიცით. მაგრამ რაც გარდამავალი პერიოდის აქტები არსებობს, იქ ვიცი რომ 2020 წლიდან სტიკერები აღარ იქნება. გასაგებია. ან ფარები უნდა შეიცვალოს, ან გადაკეთდეს. Ну, ამ შემთხვევაში შეგვიძლია შეუძლიათ მარჯვენა საჭიანი ძღოლებს, ვისაც მარჯვენა საჭიანი ავტომანქანა ხავს, ძღოლებს თავიდანვე შეცვალონ ალბათ ეს ფარები, უფრო მარტივი იქნება მას ყოველ წელს რომ არ ცვალონ ფარები და სტიკერები. არიან სპეციალისტები, ვინც ფიქრობენ, რომ კომპიუტერებში და იმში შედიან ნახულები, როგორ შეიძლება გადაკეთება და იქ ლაპარაკია რაღაც ნათურების 15 გრადუსის დატრიალებაზე, შეცვლაზე მიმართულებისა შუქის. მაგრამ ეს ძალიან ძვირი სიამოვნება დაждდება, იმიტომ რომ ფარები შეიძლება ზოგი ფარი არის 4-5000 დოლარი ღირს და იმ 4-5000 დოლარიან სისხლოსანი ხელს არ მოკიდებს რომ გაუტყდეს. შეიძლება მან იაფასიანი მარჯვენა რულიანის ფარები გადააკეთოს, მაგრამ ძვირფას მანქანებზე მე მგონი მოერიდები. კი ბატონო, ანუ ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა მარჯვენა საჭიანი მანქანებისთვის და იმედია რომ დანარჩენი იგივე გვარდება ეს პრობლემაც. დანარჩენი ყველაფერი იგივეა. კი ბატონო, ხალხო დაასწრებს. აი, მაინტერესებდა, არიან ისეთი ელექტრიკოსები, რომლებიც ვთქვა ამ ფარებს, რომლებსაც სტიკერები არ უნდა გაუკეთდეს და შიგნიდან რეგულიროკას რაღაცას ეგეც რაღაცებს აკეთებს. არის ეგეთი სპეციალისტი ახალციხეში, რომელიც ჯერ მაგ საქმეზე უკვე იცის რომ უნდა გააკეთოს, მაგრამ არ მუშაობს, ერთად ძალიან შრომატევადია. თუ დღეში შეუძლია 20 მანქანა სტიკერი დააკრას, იმ ფარების გადაკეთებაში შეიძლება ორ მანქანაზე დაკარგოს მთელი დღე. კი ბატონო. სხვათაშორის მასებულს დაარეგულირებული. ძალიან კარგი. მოკლედ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა და გადავაჭარბეთ კიდევაც აი ჩვენ დროს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგეხატოთ სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის ტექნიკური ინსპექტირების ცენტრის შეპეს მესხეთის მენეჯერი ბატონი საშა ზადგინიძე და ძღოლი ქალბატონი ნაზი ობულაშვილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კი მომავალ პარასკევში ვახ